Is Missam did Sabarlamedo Archemshi Hamas, thirty American companies, Mirchatar, Bulklevis, Mihad with Cartulos, Nebas Hamas, Gamukitulta, almost Dori Procent, Missam, the National Modrobaski, almost dirty. American company and pension, Berland, Massacartlos, Mosaklobis, Azrisklava Dasula, Sakartlos Mokalake, Massa, Upaskos, Kitops, Sakartloshi, Democrats, Donis, Politico Service, Novadobis, Samsha, Adgilebis, and Sire Sashualo business issues, Gamukit, who shed the Gadgar Quorum, Mosaklobis, who met us about serious Litsulebis Molodinsia. Როგორ ფიქრობთ, ქვეყანა განვითარების წონაზე მიდის? კი, ნამდვილად. ნამდვილად მიდის და კარგად მიდის. არა. უკან მივიდივართ. Ეს ერთ-ერთი იყო იმ კითხვებს შორის, რომელიც ამერიკულმა კომპანიამ Pension Berlandma საქართველოს 1980 მოქალაქეს საზოგადოებრივი აზრის კვლევის მიზნით დაუსვა. კვლევის შედეგების მიხედვით, ამომრჩეველთა 58% მიიჩნევს, რომ ქვეყანაში კარდინალური ცვლილებებია საჭირო. 49% ფიქრობს, რომ ქვეყნის ეკონომიკა ცუდ მდგომარეობაშია. Young people here Levet Mats Hatkorum, Beuradamians, it hopes the Pasukis Gatsemis Eshinia, from Gatsilevit Meti Optimism, Ahal Gazardevshi with Riasako and Halshi. Shades Lebadamian Biarian provocable Nitsu Lebebze, Matsurtrom Squara Gatsebits Gaketes, that count the social problema dominirebs, who committed with Rejan that is problemabi. Presrum არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას მისცემდით ხმას. კვლევის შედეგების მიხედვით, ამ კითხვაზე პასუხები ასე გადანაწილდა. 42%-მა ქართული ოცნება დაასახელა, 41%-მა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Pension Berlandის წარმომადგენლის განცხადებით, ქალაქების მცხოვრებთა აზრი მნიშვნელოვნად განსხვავდება სოფლებში ჩატარებული გამოკითხვის შედეგებისგან. Ასევე განსხვავებულია აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს გამოკითხვის შედეგები. Ჩვენ ისიც გვაინტერესებდა, რომელ პოლიტიკოსზე აქვს ქართველ ხალხ საკმარისი ინფორმაცია. პრეზიდენტი გამოკითხულთა 83%-მა დაასახელა. Თუმცა ამერიკაში რომ მსგავსი კითხვა დასვათ, ობამას 96% მაინც დაასახელებს. ფიქრობ ის გარკვეულ ინსტანციებში მედიის შეუღწევადობის ბრალია. Იმაში რომ ქართული ოცნება კვლევებით ლიდერობს არაფერი სიახლე ჩვენთვის რა თქმა უნდა არ არის, გამომდინარე იქიდან რომ ეს სურათი ძალიან კარგად ჩანს იმ განწყობით რაც უფევს მთლიანად საქართველოში. ამერიკულმა კომპანიამ კვლევები გერმანიის არასამთავრობო ორგანიზაციის ეპტიკის დაკვეთით შეასრულა. Pension Berlandი კვლევებს 100-ზე მეტ კომპანიაში აწარმოებს. ის ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობს, როგორიცაა Microsoft, Intel და Ford Motors.